Перекне мадлоба што мробиствис, фјани дрогиствис. Перекит мадлоба да патежебиствис. Пирвол рикше минда полутене битавиц о принципши, чуен рац мовикитхе туризми секторис нацили амбопсром, мим динаре мовлене пиромни схе сакртош витарте брус ука амтон ми мрте бита са протесту акцијеби, ука му ахтина гаулена джаушнепси, европейли туристеби скритан да. Шени е сетокат и го пишем првоше и бра ти бискам устиле па ми бинаре етап се аристуара риалурд го лензи мако денес го. И схвата што ризмо лене би схвата што најдат мако денес холме схвата што базар за холме. Пирва лик што холас диди гавлен разеци мако не е сари сад ги лобру и туризм за и ми таро моги се не бат тут фили сар чатлит калакари загнен шер да тиен холме а че не му калаке видја сам то харо да и хо и кулкер да и хо цари се имиш не вои сцеро и стад за було ба ик не бат вои митинге би твате шене пирва лик ши ხოლოთვის უთოსალმე ტურიზმს შესაბამისად და იგორიში მაგალითად ძირითადად ქართველები არიან დასვენებლები მაშინ შეიძლება რომ ქართველები უკვე უფრთილდებიან სხვა სომიზეს გამოშდული მიტინგზე გადიზოგი ისე ზოგი ისე მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისე აქტიურად აღარ დადიან მიუხედავად იმისა რომ მაისია და მაისი უფრო აქტიური სეზონია ანუ შიდა ტურიზმზე შიდა ტურიზმზე პირველი ანუ ეს ხდება ხოლმე პირველი მოქმედებს შიდა ტურიზმზე მეორე მოდის უკვე უცხოელები და უცხოელებს შორისაც არის რა თქმა უნდა ასე თქვა განსხვავებები შეიძლება ვიღაცაზე უფრო მოქმედებს გაჩნისად როგორ შეგდება ხოლმე ევროპაში რა თქმა უნდა უფრო მეტად ჩუქდება და არა დადებითად რა თქმა უნდა საქართველოში მიმდინარე მოვლენები და შესაბამისად არ ვიტყოდი რომ ხომ სად გაუქმებულია და უარესებიც ყოფილა რა თქმა უნდა მაგრამ ისეთი აქტიური არ არის როგორც უნდა იყოს ჩვენი პროგნოზი ბევრად უკეთესი იყო და იმედია რომ შეიცვლება იმიტომ რომ ასე თუ ისე ქართველებშიც დასტაბილურდა ანუ ყოველ შემთხვევაში აი ეგ თვისება აქვს ადამიანს რომ ყველაფერს ეგუება და მიუხედავად იმისა რომ რა თქმა უნდა არ შეცვლილა სამწუხაროდ მდგომარეობა ქვეყანაში ასე თუ ისე ვეგუებით რომ კი ამ დროს მიდის პროტესტი ამ დროს არის ეს პრობლემები მაგრამ ამავე დროს ჩვენ მუშაობთ ანუ სამსახო დღის წესში ვშავთ სტანდარტულად დაღნიშნე თან მუშაობთ თან ცხოვრობთ აი ესე რა მხელა ხომ ეს ვარდნა ანუ შესამჩნევია ხომ მე აი მორინის შემთხვევაში რაღაც ისეთი ვარდნა იყო არა არა ეგეც სასწაული ვარდნა არის ხო მაგრამ 80% და უცებ 60-ზე ჩამოვიდა 50-ზე ეგეც აი ეგეც სასწაული ვარდნა არის ყოველ შემცირება იყოს შეიძლება 10-20% ცენტი მაგრამ თვითონ ცაზულინდება ხოლმე აქტიურობაზე სოციალურ ქსელში როდესაც ასეთი პრობლემები არის ხოლმე ქვეყანაში ყურადღება იქით მიდის და არავის აღარ აინტერესებს უკვე სხვა სერვისები იქნება ეს პროდუქცია თუ ასე შემდეგ იმიტომ რომ რამდენად შეიძლება ამ ფორმა თუ ეს დამოკიდებული იქნება ალბათ რა პერიოდის გაგრძელდება იქონიოს გავლენა ზოგადად ტურიზმის სტატისტიკაზე გალდენ დაგარტის მოლოდინიც და თქვენი მოლოდინიც მე რაც ნახე თქვენი განცხადები აქამდე არის რომ 2019 წლის მაჩვენებლებს უნდა დაუბრუნოთ 2024-ში და უნდა გავასწროთ კიდეც პირველი კვარტალი იყოს ზრდა 6.2%-4.4% იყო თუ არ ვცდები შესაბამისად ამ შეიძლება თუ არა მოახდინოს გავლენა იმაზე რომ ვერ დაუბრუნოთ 2019 წლის მაჩვენებლები ძალიან არ შეამონებს ამის თქო მაგრამ არის თუ არა მაგის ალბათობა რა თქმა უნდა არის მაგის ალბათობა და მეშინია ხომ ყოველს ეგეთ ფიქრიმტორ ბოლო 5 წლის განმავლობაში იმდენი ცუდი რაღაცა გადაიტანა ჩვენმა სფერომ რომ რა თქმა უნდა არავის არ უნდა მაგაზე ფიქრიც და ეხლა გვეგონა რომ წელს ყველაფერი მშვიდად იქნებოდა ესე მიდიოდა კიდევაც ანუ მშვიდად იყო ყველაფერი ტურიზმი წისდებოდა და უცებ ხდება აი ყველა რაღაც თითქოს არ დათარსულია თუ რა ხდება მაგრამ სულ რაღაცა ერთი მთავრდება ერთი უბედურება მეორე იწყება ხოლმე და ყველაფერს ამას აქვს გავლენა ხოლმე პირველ რიგში ჩვენ სფეროზე და ისიც უნდა ესმოდეს ჩვენს მოსახლეობას რომ ჩვენი სფერო არის იმდენად დიდი და იმდენად დიდი წილი აქვს საქართველოს ეკონომიკაში რომ თუ პირდაპირ დასაქმებული არ ხარ, არ ინჩოს თუ შეიძლება არ გეხება. არა პირდაპირ აბსოლუტურად ყველა მოქალაქეს ეხება ჩვენი ინდუსტრია როგორ ვითარდება და რამდენად ეკონომიკურად წარმატებული არის ის. ეხლა დასაწყისი პირველი კვარტალი თქვენთვის როგორ იყო? ნუ ზრდიდან გამომდინარე, რაც მივიღეთ. რაოდენობრივადაც და შემოსავლების კუთხითაც. შემოსავლები მხოლოდ ზრდა არ იყო, მაგრამ ნუ ნაწილობრივ და მაინც იყო. კი ბატონო, აი პროპორციული ზრდა არ არის შემოსავლებში და თქვა ღამის თავებში, თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ საკმაოდ დადებითად დაიწყო ჩვენ ახლა არ ვიცახით, რომ მაგალი სეზონით კარგად მუშაობს დაბალი სეზონი, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენთვის თავარია ზრდა, თუ ხედავთ ზრდას, ესე იგი პროგრესი. კი ბატონო, დინამიკა როგორი არის. და შესაბამისად საკმაოდ დადებითი იყო თითქმის ყველგან, თელ საქართველოში ეს არ ხება მხოლოდ თქვა მთის კურორტებს, რომელიც ისედაც კარგად მუშაობენ ზამთრის სეზონზე. ერიკი დადებითი იყო ეს ზრდა და იგივე მოლოდინი ქონდა თუ დაბალი სეზონი იყო მოთხოვნადი შესაბამისად მაღალ სეზონზე კიდევ უფრო დიდი უნდა ყოფილიყო მოთხოვნადი.
ჩინელი ტურისტები რამდენად აქტიურები იყვნენ და უფრო გააქტიურებას ალბათ მაისის ბოლოდან ველოდებით და მე წინასწარ ჯავშნებში აისახება თუ არა. კი ბატონო, სხვათაშორის აი ჩინეთიდან ხშირად შემოდის ხოლმე ჩვენ ჩინური ჯგუფების ჯავშნები მივიღეთ ჯერ კიდევ თებერვლისკენ, რა დაღალ თებერვალში, თებერვლამდეც კი. და საბედნიეროდ არიან მეტიარი პოტენციალი, ბევრად მეტიარი ჩინეთის უზარმაზარი ბაზარი და უმნიშვნელოვანეს ბაზარია, რომელზეც მუშაობს არამხოლოდ საქართველო, არამედ მთელი განვითარებული მსოფლიო და შესაბამისად ეს პოტენციალი იმდენად დიდი არის, რომ აუცილებლად პატარა ნაწილი მაინც ჩვენ უნდა შევწოთ და წამოვიღოთ საქართველოში, იმიტომ რომ ის პატარა ჩვენთვის საკმაოდ დიდი არის. და დინამიკა დადებითი არის, ძალიან ბევრი ჩინელი არის დაინტერესებული საქართველოსთვის, თუმცა შეხედეთ თვითონ საქართველოს ალკი არ არის გაპიარებული, გაპიარებულია კავკასია, ამიტომ შეიძლება რომ ჩამოდიან ხოლმე ჯგუფები, მიდიან აზერბაიჯანში, საქართველოში, სომხეთში, იმიტომ ფიქრობენ რომ ნუ ერთი რეგიონია მათთვის ამ პატარა არის. მნიშვნელოვანია ალკი პოზიციონირება მარკეტინგულ ნაწილში. ორივე ნაწილი მნიშვნელოვანი არის. პირველი ის რომ შეხედეთ ჩვენ მარტო როარ მუშაობთ და ამ ტურებს საქართველოს სომხეთს და საქართველოს აზერბაიჯანს ყიდიან თქვა ჩვენი პარტნიორები უცხოეთში, ეს ჩვენ გვეხმარება რა თქმა უნდა. მეორე მხრივ ჩვენ იმდენად ისეთ მნიშვნელოვანი ქვეყანა ვართ ტურისტული თვალსაზრისით, რომ ფიქრობ რომ საქართველოსში რო დაყოთ ელიკვირა, ეგეც არ იქნება სრულიად საკმარისი და შესაბამისად ეს არის პირველი მოცულობა, ასე თქვა. ისინი ჩამოვლენ ერთხელ, ნახავენ რომ ბევრად მეტი შეიძლება მოხდეს საქართველოში, ბევრად მეტი ადგილია სადაც ანახავენ და შესაბამისად შემდეგ ჩამოსვლებზე უკვე იმედი გვაქვს რომ შევძლებთ ისე პოზიციონირებას, რომ მხოლოდ საქართველოს დაათვალიერონ და უფრო დიდი ხანი დაყვან ამ ქვეყანაში. ქართულ ტურიზმს რა ტიპის მარკეტინგული კამპანია სჭირდება? ანუ ყველაზე მეტად რა ყიდის ახლა შენი აზრით საქართველოს და რა შეიძლება იყოს წამყვანი მოკლედ აი ამ პოლიტიკაში? ხო, სხვათა დამატებით რა, რაც გვაქვს ახლა. კი ბატონო, ანუ სიმართლე გითხრა, უნდა გავუსწორო თვალი რეალობას და არ ვთქვა რომ აი ჩვენ ყველაზე საინტერესო ქვეყანა ვართ მსოფლიოში. რა თქმა უნდა, არიან ქვეყნები, რომლებიც უფრო წინ არიან და მათ შორის ჩვენი მეზობელი თქვა თურქეთი, რომელიც თქვა ზღვის კურორტებით ძალიან წინ არიან და ძალიან ხშირად პირიქით საქართველოს მოქალაქეები ჩავდიოდნენ ხოლმე თურქეთში დასასვენებლად, იმიტომ რომ ხარისხი იქნება ეს თუ თვითონ პროდუქტი რაც მათ გააჩნიეს არ არის მხოლოდ ზღვა და სანაპირო, ეს არის ძალიან საინტერესო კულტურული მემკვიდრეობები, რომელიც ძალიან ბევრს აინტერესებს ხოლმე. ეს უნდა გვესმოდეს, გვაქვს რაღაცა ძლიერი მხარე, გვაქვს რაღაც უსტი მხარეები, ამიტომ ყველაფერს ვერ დავარეკლამებთ. უნდა პირიქით შევისწავლოთ ჩვენ ძლიერი მხარე რაც არის, ეს არის ბუნება მაგალითად, კულტურული მემკვიდრეობები, თქვა სამზარეულო კულინარია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ტურიზმში ხოლმე და ძალიან ბევრი ადამიანი იმიტომ ჩადის, რომ გასინჯონ ადგილობრივი გემოები შეიცნონ. აგრეთვე ღვინოც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ ისიც უნდა გვესმოდეს, რომ ყველა ბაზარი, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, არ არის დაინტერესებული ამითი და სხვათაშორის ჩვენს საბედნიეროდ ხო ღვინით, მაგალითად არაბული სტუნა, არაბის სტუნები რომ ჩამოდიან და თქვა მუსულმანი ქვეყნებიდან, ჩვენთვის უცნაური იყო, მე მახსოვს ეგ პერიოდი დაახლოებით 2015-16 წელებში დაიწყეს არაბა ტურისტებმა საქართველოს შემოსვლა და ყველას ჩვეული იყო რა უცებად ღვინით გავმასპინძლები და დაინტერესებს და ძალიან ბევრი მასპინძელი საქართველოდან დაბნეული იყო, იმიტომ რომ თავაზობთ არსავენო, მაგრამ შევისწავლეთ, ანუ ჩვენ თვითონ ვსწავლობთ ხოლმე ვის როგორ მოვერგოთ, ანუ რადგან ჩვენთვის უცხო არის, ამიშნავს რომ ის არასწორი არის. იგივე თქვა ჩინელ ტურისტას თავისი მახასიათებელი აქვს და ჩვენც ამას ვსწავლობთ, რა სიამოვნებთ, რა არსიამოვნებთ. მაგალითად ჩვენ პირველად გავიგეთ თუნე ბიდეები აუცილებელი, საჭირო უბრალოდ ჰიგიენური დუშებია საჭირო იმისთვის რომ მევიღოთ მაჰმადიანი ტურისტები. ჩინელებს მაგალითად არ უყვართ ხოლმე ის მაგარი ხო ცოტა ხმელი პური ხომ ჩვენ რაც გვიყვარს ძლიერი კანით, მაგათ უფრო რბილი ბულკები პური და ასე ნენელავს სწავლობ და ეს მაგიტომაც მიყვარს სხვათაშორის ეს ინდუსტრია, რომ ინდუსტრია არის ჩვენ თვითონ გვანვითარებს როგორც ადამიანებს და უფრო ემოციურად ინტელექტუალურ რესურსებს, იმიტომ რომ სწავლობ სხვადასხვა კულტურებს, სწავლობ სხვადასხვა ადამიანებს და უფრო მეტი გვესმის საბოლოო ჯამში და უფრო გვეხმარება მერე უკვე სამომავლო კომუნიკაციაში და კომუნიკაცია უნიშნულოვანესია ნებისმიერ წამოწებაში. ხო, თავისთავად ხარ კულინარია ახსენე იმ ჯგუფის შემთხვევაში ერთი თქვათ სასტუმროები და მსგავსი ადგილები რეგიონებში და მეორე კულინარია რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის აი სასტუმროში სტუმარს ეს თქვათ ქართულ კულინარიას და კულტურას რამდენად აქცენტურად ღებას რომ ის ეზიაროს ამ ნაწილს და განსხვავდება თუ არა მიდგომები
ვთქვათ, გორში, ქუთაისში, სხვადასხვანაირი ასე ვთქვათ, მიდგომები არის თუ რესტორნებში. კი ბატონო, და სხვათა შორის განსხვავდება და რატო ეს დამოკიდებული არის ყოველ მოთხოვნაზე, მაგალითად, თუ ძირითადად ქუთაისში არის ევროპელი ტურისტები, რომლებიც ჩამოდიან ერთი დღით, იმიტომ რომ აეროპორტი არის იქვე და შესაბამისად ერთი დღით გასაჩენი, დასაჩენი ჭირდება მაქსიმუმ ორი დღით, მათთვის უფრო მნიშვნელოვანია არა, თქვა ერთ ადგილას დარჩენა და თენი დღის გატარება, იმიტომ რომ ერთ ქალაქის დათვალიერება უნდა აუცილებლად გავრცელდეს მოსელში. ანუ მარტო სასტუმროში არ არიან ხოლმე. შესაბამისად, იქ უფრო დიდი ყურადღება ექცევა, რომ საუზმე არის ისეთი, რომელიც დააკმაყოფილებს თითქმის ყველას, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, მარტო ევროპიდანაც არ ჩამოდიან ძალიან ბევრი ეროვნების ხალხია და ისეთი უნდა იყოს, რომელიც რაც შეიძლება მეტ გემოვნებას მოერგება. მეორე მხრივ, თქვა გორიენი, რომელიც რეზორტული არის და შესაბამისად ადამიანები რომ ჩამოვიდეთ ასვენებო თელი დღე სასტუმროში ხოლმე, მას უფრო მეტი მრავალფეროვნება ჭირდება ხოლმე და მაგიტომაც გვაქვს ცირკი გორში გახსნილი, რომელიც თავაზობს არა მხოლოდ უბრალოდ გართობას, არამედ კულინარიულ გამოცდილებასაც და ამიტომ ცდილობთ ხოლმე, რომ გემოები თვითამაშოთ სპეციალურად ყავს, მაგალითად ფრენჩეფი მოყვანილი, რომელიც სხვადასხვა კერძებს ქმნის, ან ძველ კერძებს აცოცხლებს ხოლმე, ან რაღაცა ასხვაფეროვნებს, იმიტომ რომ ეს მრავალფეროვნება სხვადასხვა ძალიან ბევრ ფიქრობს, რომ კულინარია უკვე არსებობს, რაც არის ეს არის, ეს ეკეთება ხინკალი და ამიტომ აღარ შევსვით. ეს არის პირიქით, ყოველთვის ვითარდება და ყოველთვის შეგვიძლია რაღაც ახალიც გამოვიგონოთ, იმიტომ რომ ნებისმიერი ახალი კერძი, რასაც სიტყვა საქართველოსში გამოიგონებენ, ეს იქნება ქართული კულინარიის კიდევ ერთი ახალი გვერდი ჩვენს ისტორიაში. შესაბამისად, უამრავი კერძი, რაც ის არ ვიცით ქართველებმა. ქართული კერძები თქვენ შორის. კი, სხვადასხვა. მე რომ მიწევდა ხოლმე სხვადასხვა რეგიონში ჩასო, ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ იქაურ გემოებს გავიგო, იქაური კულტურა შევისწავლო, იმიტომ რომ ხშირად გვაქვს ხოლმე წარმოდგენა, რომ საქართველო ყველა ერთი არ არის ასე, ყველა რეგიონში რაღაცა ახალი აღმოვაჩინე, რაღაცა არა მხოლოდ თქვა კერძის მხრივ, არამედ ნებისმიერი პატარ-პატარა კულტურული სხვაობები, რომელიც ჩემი აზრით ჩვენს ქვეყანას ძალიან საინტერესოს ის და პირიქით მინდა რომ ჩვენმა მოსახლეობა უფრო ხშირად იარო საქართველოში და შეისწავლოს. კი ბატონო, შეისწავლოს თვითონ ქვეყანა, იმიტომ რომ მართლა საინტერესო დეტალებია, რომელიც შეიძლება არ ვიცოდეთ. რაღაც თემებიდან მივდივართ, მოვდივართ ისევ რაღაცას ვიცევს რომ დავაფრთხილოთ ხოლმე მიმდინარე მდგომარეობას, იმიტომ რომ ეგეთი მოცემულობაა დღეს ქვეყანაში. ინ ჯგუფს განვითარების რა გეგმები ჰქონდა წლის დასაწყისში და რამე შეიცვალა თუ არა? მოკლედ მიმდინარე პერიოდიდან გამომდინარე, რას გეგმავთ 2024-ში, რა იქნება სიახლე? 24-ში ჩვენ ვიწხებთ, ამიტომ სიახლეები დასრულდება 2025 წელს. პირველ რიგში, მაგალითად, გვაქვს ეს პაციენტი გამოყოფილი ქუთაისი ინში და გვინდა რომ აუცილებლად დავასრულო და ჩვენივე ტერიტორიაზე ავაშენოთ ბასეინი, იმიტომ რომ რაც შევამჩნი, თვითონ ქუთაისელებს აქვს დიდი მოთხოვნა და სურვილი რომ ქალაქში იყოს ბასეინი და სამწუხაროდ არ არის, რაც რა თქმა უნდა ცოტა გაუკვირიც, ამიტომ მოთხოვნა არის და აუცილებლად მიწოდებაც უნდა იყოს. გორში აი ძალიან ამბიციური გეგმები გვაქვს, რომელსაც მაინდამაინც არ ვასახელებთ ხოლმე წინასწარ, მაგრამ შემიძლია უნდა გაგანდოთ, რომ გვინდა რომ ავაშენოთ ჩვენივე ტერიტორია ცოტა მოშორებით იქვე პირველი საქართველოში და პირველი ამიერკავკასიაში შიდა სერფინგი, რაც არსად არ ყოფილა და ძალიან მოთხოვნადი არის, თუმცა საკმაოდ ტექნიკურად რთულია, დახურული სივრცეში იქნება, იმიტომ საქართველოში ისე შავზღვაში ვერ ისერფინგებ და ამიტომ გვინდა რომ დახურულ სივრცეში გქონდეს ჩვეულებრივი პროფესიონალური სერფინგი. გაკეთებული გქონდა? არა, გოჭე, აი უკრევას ნენელა ვაკეთებ, სხვათა შორის რამდენიმე კომპანია მოვიციეთ და თან შენებლობაზეც მიდის მოლაპარაკება, ჯერ ძალიან დასაწყისშივე და შესაბამისად პიტაპური ძახი რო ეცელს ვერ იქნება, მაგრამ რაღაც ინვესტიცია მოსიტების ესეთი სახის აქტივობები და რაც მრავალფეროვანი იქნება ჩვენი შეთავაზება ხალხისადმი, საინტერესოს გახდის მას არა მხოლოდ ადგილობრივი დამსვენებლებისთვის, რაც რა თქმა უნდა საინტერესო იქნება, არამედ უცხოელებისთვისაც. ანუ გვინდა რომ ვაჩვენოთ, რომ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საქართველოში ნებისმიერ რეგიონს და ამ შემთხვევაში გორში, როცა ვაშენებდი ძალიან ბევრი ჟურნალისტი პირველი კითხვა იგი იყო, რომ რატო გორი და ბევრმა არ იცოდა, რომ გორში ძალიან კარგად შეიძლება დაისვენო, უბრალოდ არავინ არ აკეთებდა ინვესტიციას და არავის არ ჯეროდა და ასეთი ადგილები საქართველოში ძალიან ბევრია. მთავარი ინვესტორმა დაიჯეროს, რომ ამ ადგილს აქვს პოტენციალი და ჩვენს ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის და სხვათა შორის
ამ შემთხვევაში თვითონ ადგილობრივებმა ძალიან შეგვიწყვეს ხელი, იმიტომ რომ არსად სხვათაშორის თითქმის საქართველოში, თითქმის ყველა რეგიონში მომიწია მუშაობა, არსად ასეთი მხარდაჭერა ადგილობრივი ხალხისგან არ მიგვსნია როგორც გორში, რაც ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო. ხო, რაც უფრო ბევრი მიზიდულობის ცენტრი გაჩნდება, ეს იქნება ქალაქი, საერთოდ რეგიონი თუ რაღაც დატვირთულობის ინფრასტრუქტურული პროექტი, იმით უფრო კარგია, ხო, ცხადია, მეტი ფინანსური რესურსი დარჩება ქვეყანაში ამ შემთხვევაში. კერძო სექტორის როლი მან რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ რაღაც რისკებიც უნდა აიღოთ და გააკეთოთ და ბატონ ანიმუშავებს პროდიცილად იმედია ან არა, მაგრამ სახელმწიფოს შემთხვევაში რა როლი აქვს ამას სახელმწიფოს, რომ დამატებითი მიზიდულობის ცენტრები გაჩნდეს, იგივე გორი, იგივე სხვა ქალაქები, რა შეიძლება აქ სახელმწიფო გააკეთოს, რომ მეორე კერძო სექტორი მას ყველაფერი განავითაროს? მე ვიტყოდი, რომ უდიდესი როლი აქვს, იმიტომ რომ კი, რა თქმა უნდა, ჯამში საბოლოოდ კერძო სექტორმა უნდა დაასაქმოს ხალხი და კერძო სექტორმა უნდა განავითაროს ადგილი, თუმცა კერძო სექტორს საქართველოში არ გააჩნია ყოველ შემთხვევაში ადგილობრივებს, არ გააჩნია იმ ხელა რესურსები, რომ ეს ყველაფერი საკუთარ ხრებზე ატაროს. ამიტომ თან მაგალითიც გვაქვს ამისი, მაგალითად სახელმწიფო საკმაოდ დიდი რესურსები ჩადო კახეთის გარეკლამებაში და რა თქმა უნდა ხედავთ დღეს, რომ ძალიან კარგი შედეგი ქონდა ამას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალი სასტუმრო აშენდა, ძალიან ბევრი ტურისტი ჩადის, ზოგიერთ ჩამოდის, პიტაპილიციან რომ რეგიონი კახეთი არსებობს. მაშინ როდესაც ძალიან ბევრი უცხოელი ჩამოდის, არც არაფერი არ იციან სხვა რეგიონების შესახებ. პოპულარული არის თქვა აჭარა სიტყვაზე, კახეთი პატარ-პატარა წლებში პოპულარული სვანეთი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაჭა არიციან? ხო, რაჭა არიციან, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საქართველოს ქართველებმაც კი არიციან რაჭა, იციან, გადმოცემით რომ ლამაზია, მაგრამ რამდენად ხშირად დადიან და ისე მარტო საფულში და ასე შემდეგ. ამიტომ სახელმწიფოს როლი ძალიან დიდი არის რეგიონის გაპიარებაში და მე როდესაც ეს გაპიარება წარმოიღებს უკვე იმ შედეგს, რომ ძალიან ბევრი სტუმარი იქნება და მოთხოვნა გაიზრდება, რა თქმა უნდა, უკვე მეტი ინვესტიციები უფრო თავდაჯერებულად ჩავდებენ ბიზნესმენები ინვესტიციას ამ თუ იმ რეგიონში. ამიტომ მაგალითად ჩვენ თუ იცოდი, მე სხვადასხვა მოგვიანებით გავიგე, საქართველოში სადაც მოაჩინეს ყველაზე ძველი ღვინო ანდომე რეგიონში, ხო? მანიში? ხო, აკეთებს. მაგრამ ბევრს გონია კახეთი. იმიტომ რომ იმდენად კარგად გააპიარეს კახეთი როგორც ღვინის სამშობლო, რომ ყველა ფიქრობს, რომ ღვინო თუ უნდა გასინჯო და ღვინო თუ უნდა ნახო როგორ აკეთებენ, ასე შემდეგ, კახეთში უნდა წახვიდე. რაც კარგი არის თვითონ კახეთის რეგიონისთვის და ჩემთვის ესე უნდა დარჩეს. მე არ ვთვლი რომ სხვა რეგიონმა უნდა აიღოს ახლა, რომ მე დავარე კავშირთან, რომ მე ვარ ღვინო. არ გვინდა, არ არის საჭირო. სხვათაჭოს იყო ეგ შემოთავაზება, რომ იცია ქართში ძალიან კაი ღვინოები, ამიტომ ქართი და ხო იმერეთში არის კარგი ღვინოები და არის ყველა თავისი ბრენდი უნდა ქონდეს ჩემი აზრით და ეს არის სწორი მარკეტინგი. მე თუ მკითხავ და სხვადასხვა ეგ იდეაც ქონდა და რომ მეკითხებოდი წინაზე რა სიახლოს გეგმავ, მაგასაც ვიტყვი. გორი მაგალითად რასთან ასოცირდება შენთან? უმრავლესობისთვის ასოცირდება ვაშლთან, რაც თითქოს ვიღაცის ხუმრობა არის, მაგრამ ვაშლის კულტურა არ არის ისე კარგად განვითარებული საქართველოში, როგორც რეალურად შეგვიძლია, იმიტომ რომ კულინარიაშიც ბევრად მეტი გამოყენება აქვს სოფლიოში ვაშლს, ვიდრე საქართველოში. მარტო ჯემების გაკეთება კი არ შეიძლება, უგემრიელისი ყვეზელები კეთება ვაშლისგან, ვაშლის სიროპები და ასე შემდეგ. ამიტომ გვინდა რომ წელს უკვე დავიწყოთ ადგილობრივ ფერმერებთან თანამშრომლობა და შემოდგომაზე ქონდეს ეს ასე ვთქვათ ვაშლი ფესტი, როგორც ვთქვათ გერმანია შეარი ოქტომბერფესტი, ჩვენთან გვიდა იყოს ვაშლი ფესტი და თვითონ სტუმრებს და დამსვენებელს ვაჩვენოთ რა ჯიშის ვაშლები მოყვა საქართველოში, რისი გაკეთება შეიძლება და შევთავაზოთ სხვადასხვა ძალიან გემრიელი. კი, რა თქმა უნდა, ვაშლის სიდრი ძალიან გემრიელია ხოლმე, აგრეთვე კარამელიზირებული ვაშლები არ იქნება? წელს იქნება, სხვათაშორის ვეცდებით შემოდგომაზე ძალიან ერთკვირიანი ისე გავაკეთოთ და ხალხს გავაცნოთ ადგილობრივი კულტურა და დავბრენდოთ მაგალითად გორიანში და ქართლში როგორც ხილის სამშობლო და უგემრიელი ხილები გვაქვს, ადგილობრივი ჯიშებიც საინტერესოა და რაც თავარი ადგილობრივ ფერმერებსაც შევუწყობთ ხელს. ჩვენი რაჭასთან მიმართებით, ვთქვით, ჭავიჭიდი რაჭას მიყვარს. ეგ რეგიონი ჩემი წარმომავლობიდან გამომდინარე. რა შეიძლება გაკეთდეს და ინჯგუს ხوار აქვს რამე გეგმა? სხვათაშორის, როდესაც წვიტავთ ხოლმე საათ შეიძლება შენო სასტუმრო და ასე შემდეგ, ყოველთვის ვითვალისწინებთ, რომ ჩვენი სასტუმრო, ჩვენი მიზანია, რომ იყოს ყველა სეზონზე, ანუ არ გვინდა, რომ არის ეგეთ სასტუმროები, რომელიც თქვა ერთ სეზონზე მუშაობენ, მეორე სეზონი იკეტებიან და ჩვენ ვცდილობთ პერმანენტულად დავასაქმოთ თანამშრომლები და შესაბამისად სამთავრზაფხულო ქონდეთ შემოსავალი. ამიტომ ვითვალისწინებთ ხოლმე იმასაც, რამდენად პოტენციალი აქვს ამა თუ იმ რეგიონს, რომ ზამთარშიც და საფულშიც იმუშაოს და თვითკმარი იყოს, ანუ არ ამცურთ ძალიან დიდი
მოგება დატოვოს. არამედ შეძლოს რომ ყოველხარჯები ხო, კი ბატონო, შეინახოს ჩვენთვის ეგ საკმარისი არის, იმიტომ რომ ეს უკვე ჩვენი ერთ-ერთი მისია ადგილობრივების დასაქმება და აი ეგ პრობლემა არის ზოგადად საქართველოს ყველა რეგიონში, არის ქვეყანა ძალიან სეზონური. ამიტომ იმისთვის სეზონური არ იყოს, რა თქმა უნდა, კამპანიები ამისთვის თქვა ტურიზმის ადმინისტრაციამ უნდა წამოიწოს კამპანიები, რომ რავაკეთოთ ამ სეზონზე, საწავით ამ სეზონზე და სულ ვიცოდეთ, რომ რაჭა ლამაზია თქვა ყველა სეზონზე ერთი და მეორე რაღაც გაკეთება შეიძლება ყველა სეზონზე. ეხლა ჩვეულებრივი გესაუბრები და ასე შემდეგ არსებობს რაჭაში, მაგრამ ეხლა ამფიად მოთხოვნადი არის ზამთარში პრობლემა. ბევრი სასტუმრო იკეტება, რომელიც არის დღეს რაჭაში, ზუსტად რეგიონში მეტყვი. ზუსტად ეგ არის პრობლემა და ანუ უნდა დაკეტო ხოლმე და თანამშრომლები გაუშვა სახლში და ისინი ისინი სახლში და შენც გინდა არ გინდა ხარჯები მაინც გქონდა დაკეტო სასტუმროში, ან რაღაცა უნდა მოვიფიქროთ, რომ ეს რეგიონი იყოს სულ პოპულარული. აი ეს არის გამოცდილი რეალურად. რა თქმა უნდა, ყველა ჩვენ წარმოიდგინე აბსოლუტოდ ყველა რეგიონს აქვს მაგის პოტენციალი, არა მხოლოდ საქართველოს, ამ მთელ სოფლიოში ბოს სწორად უნდა შევკრათ რა პროდუქციას ვყიდით. ანუ გარდა იმისა, რომ კი ლამაზი არის რაჭა, რა უნდა ვაკეთოთ თქვა რაჭაში, ზამთარში, გარდა იმისა, რომ უყუროთ თოვლიან თებს, რაც ლამაზია, გეთახმებით. მან რაღაცა უნდა გაკეთოთ ეს. შეიძლება სადაც სასრიალო იყოს, შეიძლება გაკეთოს რაღაცა ზამთრის რაღაც სხვა სპორტები და ასე შემდეგ, ამარა რაღაცა მიზეზი უნდა გაუჩნდეს ხალხს და დამსვენებლებს, რომ რაჭაში იარონ ზამთარშიც. იგივე გაზაფხულზე, როცა წვიმიანი ამინდებია და ასე შემდეგ, რა უნდა აკეთოთ? ანუ ყოველთვის უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩვენ მოვარგებთ აი ამ რეგიონს ყველა სეზონს თუ არა. და ეს არის საკმაოდ დიდი გამოწვევა, რომელსაც კერძო ინვესტორი ვერ მიხედავს, თუ რაღაცა უზარმაზარი რესურსები არ გააჩნია. და სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, უზარმაზარი რესურსები ადგილობრივ მიწარმოებს არ გააჩნიათ. შესაბამისად, ეს არის ისეთი საკითხი, რომელსაც თვითონ ტურიზმის ადმინისტრაციამ და ეკონომიკის სამინისტროს ზოგადად სახელმწიფომ უნდა ისწრუნოს და იმედია, რომ ეს დღის წესში დადგება და არ მხოლოდ რაჭაზე, ძალიან ბევრი ესეთი რეგიონია, რომელიც ძალიან საინტერესოა თავისი ისტორიით, მაგალითად რაჭასაც არჩეულებრივი ისტორია აქვს და სამწუხაროდ თვითონ ქართველებმაც არიციან, მიუხედავად რომ ძალიან ბევრი ძალიან დიდი წვლილი აქვს რაჭას საქართველოს ისტორიაში და შესაბამისად ამ შესახებ უნდა იცოდეს ხალხმა. ხო, თუმცა ბოლო წლებში მაინც შიდა ტურიზმი რაღაცნაირად მეტად მოიკაჩა. ასე თქვა, თუმცა მაინც არის ბევრი რესურსი და ბევრი ადამიანს მეც მათ შორის არ მინახავს ქვეყანა ისე, როგორც შეიძლება ვიღოს ტურისტ კონდეს ნანახი, თუნდაც ევროპელ ტურისტს შეიძლება უფრო მეტი აქვს ნანახი ვიდრე მე ამ შემთხვევაში. ბოლოს როგორც წესი კადრების ნაწილზეც არის ხოლმე კითხვები ყველა ინდუსტრიასთან, თქვენთვისაც ალბათ რაღაც ნაწილობრივ ეს გამოწვევა, მით უმეტეს კვალიფიციური კადრები იმ ჯგუფში, ასე ვთქვათ, როგორ ხდება ეს განვითარება და როგორ ახერხებთ მოკლედ კადრების შენარჩუნებასაც, მათ შორის პროფესიონალებს, რომელიც შეიძლება წლების განმავლობაში თქვენ თვითონა გამოზარდეთ. კი ბატონო, შეხედე, პირველ რიგში ეს გამოწვევა ყოველთვის იდგა და ძალიან გამძაფრდა პანდემიის შემდეგ პერიოდში, როდესაც ძალიან ბევრი კომპანია სასტუმრო იქნება რესტორანტო ასე შემდეგ გაიხსნა ერთდროულად და ყველგან იყო დეფიციტი და ეს დეფიციტი რამდენიმე წელი გაგრძელდა. ბოლო წლების გამოწვევები დარჩენილია თქვა, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სად რამდენ რეგიონზე ან რომელ ქალაქზე არის საუბარი. რა თქმა უნდა, ისეთ ადგილებსაც დასახლება ნაკლები არის, მაგალითად იქნება ეს ფაკურიანი თუ გუდაური, იქ თურქია ხოლმე, რა თქმა უნდა. თბილისშიც საკმაოდ ბევრი გამოწვევა ხოლმე, მაგრამ აბსოლუტურად განსხვავებული მდგომარეობა იყო ქუთაისში, ან გორში ხო საერთოდ სხვა იყო, იმიტომ რომ ჩვენ გამოცხადებაც კი არ დაგვიწყია გორში, რომ ეძებთ ფილმეს, ისე მოდიოდა ხალხი ერთმანეთს ეუბნებოდა, რომ აი გასაუბრებები აქვს და რომ გავხედავდით ხოლმე იმას, ხალხის რიგი იყო უზარმაზარი და თვითონ მოდიოდნენ. რაც იცი რა დასკვნა გავაკეთე აქედან, რომ არის ხალხი, ვისაც უნდა მუშაობა, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადგილმდებარეობას, იმიტომ რომ არავის არ უნდა მუშაობა სხვა ქალაქში, სანიტო საცხოვრებელი არის მე საზრუნავი, იმიტომ რომ ოჯახი უნდა დატოვონ და ისე წავიდნენ და ეს პრობლემები რა თქმა უნდა არის. ამიტომ ყოველწეულები ხომ მე ხო თუ ხდები ვინმე კოლეგასთან, არა კოლეგასთან და შემდეგ, რომ აი ვთქვა, გორი არაჩვეულებრივი ადგილი არის ინვესტორებისთვის, იმიტომ რომ არის მოსახლეობა, არის ადგილობრივი რესურსი და სხვადასხვა არაჩვეულებრივი მიხედვით და კვალიფიკაციასაც შეეხება. ნაკლებად გვაქვს ხოლმე ჩვენ პრეტენზიები, როგორც კვალიფიციური ადამიანი, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ
ცდილობთ დავატრენინგო, ჩვენ ცდილობთ რაღაცა ვასწავლოთ და თავი არის ის უნარები კონდეს, რაც საჭიროა ამა თუ იმ თანამდებობისთვის და შესაბამისად გორში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა გორში არ იყო მაინც ბევრი სტანდარტული სასტუმრო, საერთოდ ბრენდული სასტუმრო არ იყო. ვერ მოვძებნით საკმარისი რაოდენობით ესეთ პროფესიონალებს და შესაბამისად ავარჩით ხალხი, რომელსაც დავინახეთ პოტენციალი და მინდა გითხრათ თუ ზუსტად ესეთ ხალხმა ყველაზე კარგი შედეგი დატოვა. შვენიერი ინჯგუფს წარმატებები 2024-ში. ჩვენი დღის ეს რიგი გრძელდება. სამსახური მე საპროტესტო აქცია. მოკლედ იმედია რომ ეს დღის ეს რიგი მალე გადაივლის და დადგება ის შედეგი, რომელიც ალბათ საქართველოს ჭირდება პირველ რიგში. და ყველას გვინდა, კი ბატონო, და ყველას გვინდა. მადლობა ერეკლეს დუმრობისთვის და მადლობა თქვენ. წარმატებები შენ და რაჭას მიხედით. რაჭა, ძალიან ვაინტერესებს მეც.